Telavis Rainul Sasamartloshi, Kakhetis qopeli vitse-gubernatoris Georgi Sibashvilis tsine sasamartlo protsesi gaimarta. Protsese mkhareba damatebiti mtkitsebulebebi tsarmoadgines. Sibashvilis kantsadebit akhali mtkitsebulebis natseli mistvis pravdebis mkhares tavisroze ar gadaotsia. Amotivit man sasamartlos tsineshe shuamdgomloba daaqena da 245-dan 100 mtkitsebulebis daushebla tsnoba itkhova. Sasamartlos Sibashvilis shuamdgomlobas morik protsesse ganikhilas. Georgi Sibashvilis gamozeba 5 epizod sheedarbeba sakme ekheba mis Kakhetis regionuli ganvitarebis saagentos gamgeobis tamshdomare მუშაობის პერიოდს, რაშიც პროკურატურა სამსახურებრივი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებაში, სახელმწიფო ქონების მართ საწინააღმდეგო წესით გამოყენება გაფლანგვაში, ადანაშაულებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში, ყოფილ ვიცე-გუბერნატორს 11 წრით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Სასამართლო მოისმინა მხარეთა შუამდგომლობები, მტკიცებულებების დასაშვებობისა თუ დაუშვებლობის თაობაზე, შესაბამისად აღნიშნული გადაწყვეტილების მისაღებად სასამართლოს დაჭირდა გარკვეული დრო და გადადო წინასასამართლოს თომის განხილვა 2013 წლის 26 მარტს 15 საათისთვის. მიმაჩნია რომ ჩემი შუამდგომლობა არის დასაბუთებული, საკმაოდ რცელი, მოსამართლემა სხდომა გადადო და განმარტა რომ აღნიშნულ შუამდგომლობაზე საჭიროა გარკვეული სახის მსჯელობა და გადაწყვეტილებას განჩინებას შუამდგომლობის დაკმაყოფილების ან არ დაკმაყოფილების თაობაზე განაცხადებს 26 მარტს 3 საათს.